პენიტენციური სამსახური გარდაცვლილ პატიმართან დაკავშირებით ვიდეომასალას და განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ნათქვამია: საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე ვასაჯაროებთ ბრალდებულ იგ-სთან დაკავშირებით ვიდეომასალათა ციკლს, რომლის მიხედვითაც ბრალდებულის მიმართ ზეწოლის ან ძალადობის ფაქტს ადგილი არ ქონია. ვიდეომასალა თარიღებისა და საათების მიხედვით თვალსაჩინოდ ასახავს იმ რეალობას, რომ ბრალდებულის მიმართ არანაირი ძალადობის ფაქტს ადგილი არ ქონია. გვსურს აღვნიშნოთ, რომ აღნიშნული დღეების სრული ვიდეომასალა 14 იანვრიდან 23 იანვრის ჩათვლით სრული ვიდეომასალა დაახლოებით 220 საათი კანონმდებლობის მოთხოვნათა სრული დაცვით მოპოვებულია გამოძიების მიერ და ასევე ხელმისაწვდომი იყო გარდაცვლილი პირის უფლებადამცველებისთვის. გამოძიებას აწარმოებს იუსტიციის სამინისტროს გენინსპექციის აღმოსავლეთის საგამოძიებო სამმართველო. გამოძიების შედეგები კი საზოგადოებას ეცნობება. კიდევ ერთხელ მწუხარებას გამოვთქვამთ ბრალდებულის გარდაცვალების გამო და ვუსამძიმრებთ მის ოჯახს. ნათქვამია პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.